ესკოლა გვაქვს ჩვენ აქ ერთი საუკუნის წელია, 100 წლის სკოლა. ამ სკოლაში ავიღზათ ჩვენ და გავიბადეთ. აქედან არც ერთი უსტავლელი არ გამოსულა და არც ერთი ის არ გამოსულა. რატო წაგვარდეს ეს სკოლა? მაინტერესებს. გამოგებიეთ. მაინტერესებს. რა მოხდით და რა მიზნით წაიგეს ეს სკოლა? გვაინტერესებს. აქ ავიზარდე და აქ დავიბადე და აქ ვისტავლე სკოლაში. აქ იყვნენ ძალიან კარგი განათლებული მასწავლებლები. აქ მივიღეთ ცოდნა, დისციპლინა, ოჯახში და თუნდაც კონდეს ჩვენ საზოგადოებაში და ბავშვები ეს სკოლა რაზე გაგვიუქმეს ჩვენ? აქ კითხვა იმაზე ისმევა, რომ ორი ბავშვი და ერთი ბავშვია. რაშუაშია 14 რო იყოს, ხო იმის ვინაც უნდა მოვიდეს მასალებელი და ასწავლოს. დაუშვათ ორი იქნეს. მე ხუთი შვილიშვილი ვარ, ხუთივე ბიჭები არიან, ხუთი ერთმა ცოლი მოიყვანა, შვილი გაუჩება, იმათაც შვილები გაუჩება და ისწავლიან ბავშვები, კაცო. აი გამტრათრებული სამთარი რო იყო, პატარა ბავშვი, ამხელა 6 წლის ბავშვი, 5 კილომეტრი როგორ უნდა წავიდეს? თუგინა მარშრუტკით წავიდეთ. იმას უთკას ხარჯი არ უნდა, бенზინი არ უნდა, იმას მომსახურება არ უნდა, მშობელი არ უნდა, კაცო. ნუ გაგვიუქმებენ ამ სკოლას. ეს სკოლა არის შეუმოთნო საუკუნეების. მე მყავს ორი ბავშვი, ორიო მცირეწლოვანი, მე-4 და მე-3 კლასში სწავლობენ. ჩემი შვილები სწავლობენ აქ პირველ მეორე კლასში, შემდეგ დაიხურა ეს სკოლა წინა მთავრობის დროს. გადაიყვანეს ბავშვები შემდეგ პირველ სვირ საშუალო სკოლაში. ძალის ძალიან შორი გზა, ეს არის თითქმის 4-5 კილომეტრი. ბავშვები ჩვენ გვყავს დაქირავებული მარშრუტი, რომლითაც დილას მიდიან ბავშვები, მაგრამ სკოლიდან მარშრუტს ბავშვები აღარ მოყავს. იქედან უხდებათ ფეხით სიარული. ახლა არა უშავს, კარგი ამინდებია, მაგრამ ზამთარი მოდის. ზამთრის პერიოდში ბავშვები ცივდებიან, ხდებიან ავად და შემდეგ ვეღარ დადიან სკოლაში. უცდებათ გაკვეთილები. ერთი ფრონტი მქონდა და ერთი ომი მქონდა. ჩვენ აქ არ გაუქმებულიყო, ძალიც აგვარდეს ეს სკოლა ჩვენ. მთელი სოფელი ამდგარი ვიყავს, აი აგერ გვერდით იყო შეკრება აქ და მოგვიცმინდნენ, მერე იქიდან მოვიდნენ დირექტორები და ისინი ვინც იყვნენ იმ სკოლის დირექტორი, ინა თუ არა. და ბაჭო წაიღეს, მერე გაიტანეს თუ რამე იყო აქ და წავიდნენ დახურეს. სკოლა აღზგესოდა. ეხლა ეს სკოლა გამდოქით რა გაპარტახებული აიქ და სკოლის ოპტიმიზაცია მოხდა 2006 წელს და შეუერთდა საჯარო სკოლას, არასრული საშუალო სკოლა, ეგრეთ წოდებული კორნაპის სკოლას რომ ეძახდნენ. რა შეეხება მეორე წელი არის, რაც კორნაპის სკოლაში სწავლა შეწყდა და გადმოვიდა ძირითად სკოლაში, ანუ ეს ერთი სკოლა იყო 2006 წლიდან. მოსწავლეთა მოსწავლეების კონტინგენტის და მასწავლებლების ეს გამოიწვია, როგორც ამეხსნეს მოსწავლეთა მცირე რიცხოვნება. მოსწავლეთა რაოდენობა ძალიან შემცირდა აი ამ კორნაპის არასრულ საჯარო სკოლაში, სკოლის კორპუსში უკვე, ეს 2010 წელს მოხდა. სულ მოსწავლეთა რაოდენობა იყო 18-20, მათ ჭირდებოდათ მასწავლებლები მოგეხსენებათ და ეს სკოლა და საჯარო სკოლა ერთ სკოლად მოიაზრებოდა, ხარჯები არ ყოფნიდა მასწავლებლების ხელფასების გასტუმრებას, სკოლა ვერ უზრუნველყოფდა არსებობას და ამიტომაც მოხდა გადმოსვლა საჯარო სკოლაში. შეუერთდნენ ის ბავშვები თავის მასწავლებლებით, გადმოვიდნენ საჯარო სკოლაში. თუ მოსახლეობა მოგმართავს იმ პრობლემით, რაც თქვენ დააყენეთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ აღნიშნული პრობლემა შესწავლილი იქნება და შესაბამისად ექნება ის რეაგირება, რომელიც აუცილებლად წაადგება საქმეს.